ბიბლიური არქეოლოგია სიძველეთა შემსწავლელი ტრადიციული მეცნიერების, არქეოლოგიის შედარებით ახალი შემადგენელი ნაწილია. მის წარმოშობას ფრანგი დიპლომატისა და სიძველეთა მოყვარულის, პოლ ემილ ბოტას სახელს უკავშირებენ. 1843 წელს მან ერაყში აღმოაჩინა ძველი ასურული ქალაქის, დურ შარუქის ნანგრევები. ასევე ბიბლიაში აღწერილი ამბების დროინდელი, ისრაელის ამოუხრებლის, ებრაელი ტყვეების ბაბილონში წამსხმელის, სარგონ მეორესთან დაკავშირებული რელიეფები. მე-19 საუკუნე მსოფლიო კულტურის ისტორიაში შევიდა, როგორც დიდი არქეოლოგიური აღმოჩენების საუკუნე. ის, რაც მხოლოდ ბიბლიის წყალობით გახდა ცნობილი, შეივსო ეგვიპტის, სირია ფინიკიის, პალესტინის, ირანისა და მესოპოტამიის გათხრებისას მოპოვებული მრავალფეროვანი არქეოლოგიური ძეგლებით. არქეოლოგიურმა აღმოჩენებმა საგრძნობლად გაამყარა ბიბლიის ისტორიოგრაფიული საფუძველი. ის ისტორიული მოვლენები, რაც ადრე მხოლოდ ბიბლიის წყალობით იყო ცნობილი, შეივსო ამერიკელების, ინგლისელების, ფრანგების, გერმანელების მიერ შუამდინარეთში ჩატარებული არქეოლოგიური გათხრების შედეგად მოპოვებული უცნობი ფაქტობრივი მასალით. აღმოჩენილმა მრავალრიცხოვანმა არქეოლოგიურმა წყაროებმა კაცობრიობა დაარწმუნა საღვთო წიგნში აღწერილი ისტორიული მოვლენების, მოხსენიებული ქალაქების, დაფიქსირებული ტოპონიმებისა და ეთნონიმების რეალობაში. სწორედ არქეოლოგიური მონაცემები ადასტურებს იმ ფაქტს, რომ ბიბლიის შექმნის და მისი კანონიზაციის მთელ ხანგრძლივ პერიოდში, ძველ წელთაღრიცხვის მე-12, ახალ წელთაღრიცხვის პირველ საუკუნეებში აღწერილ მოვლენებს და პროცესებს, რეალური საფუძველი გააჩნია. ირკვევა, რომ ის ქალაქები, რომლებიც მანამდე მხოლოდ ბიბლიიდან იყო ცნობილი, მართლაც არსებობდა. ამან მკვეთრად გაზარდა ბიბლიის, როგორც ძვირფასი სანდო საისტორიო წყაროს მნიშვნელობა. გათხრებმა დაადასტურა არა მარტო მათი არსებობის უტყუარი ფაქტები, არამედ გვიჩვენა მათი ტიპოგრაფიისა და მიმდინარე ისტორიული პროცესების რეალობა.